რა მოხდა, აბა მოგვიყევი. დაიჭირეს ყველა ორგანიზატორი ბიჭი, ვინც შედარებით მეტნაკლებად აქტიური იყო, აბსოლუტურად ყველა, სრულიად უმიზეზოდ. გულისხმობ ლაბორატორიის სტუდენტებს. და არა ლაბორატორიის ასევე, თან აქტიურობდნენ სამოქალაქო კანონით ჩაცმული ტიპები, ან ისინი მოდიოდნენ და ისიც მათ მიჰყავდათ, პოლიცია უბრალოდ ეხმარებოდა. დაიჭირეს მათ შორის ლიბერალი ჟურნალისტი ანი ჭაკოდაძე, რომელიც იღებდა კამერით ამ ყველაფერს. ნუ ფიზიკური შეხლა შემოხვის დროს მომხდარ მეც, ანუ ერთ-ერთ პოლიციას ცდილობდა დახჭობას. რაღაც გავს. ლევანი აბაშიძე? მართლა? აბსოლუტურად ცდილობენ ჩაშალონ დემონსტრაცია. ოღონდ ვერ ხვდებით რატო, იმიტომ რომ რაც გითხრეს, ყველაფერს ვასწავლები. აი წინააღმდეგობას არ უწევთ და პირველი მათ დაარტყეს ერთ-ერთ დემონსტრანტ გოგოს და ამის შემდეგ მოხდა. საუბარი იყო იმაზე, რომ თქვენ გადაკეტეთ სავალი გზა, რომელიც წესით არ ქონდათ ამის უფლება. ესე იყო. ეს იყო პოლიციის არგუმენტი, რატომაც დაიწყო თქვენი დაშლა? რატომაც ცდილობდნენ გზიდან გადავეყვანოთ და ჩვენ ნელ-ნელა გადავდიოდით გზიდან. მაგრამ ამ პროცესში ერთ-ერთ გოგოს დაარტყეს, ანუ ხელი მოხდა სპეციალურად დაარტყეს, არ ვიცი და ამას მოყვა დემონსტრანტების მხრიდან რეაქცია და ფიზიკური შეხლა შემოხლა აქედან დაიწყო. გასაგებია და რამდენი წევრია დაწერილი რა ლაბორატორია? 20-მდე? მადლობა.